كمpanie ناتختاري بارمنة بس بروفيسور غانت لبزة زرونيس ميزنيت سوشيالو بروجكتس كان خورت سيلباسيت قبس بروجكتس بارغلبشي موموال بارمنة بس لوديش تشامس ماس بروفيسور دونزش يستاوليان كمpanie عميستوي ساكرتوس ماشت ابي ترسبول بروفيسور ساستاوليبلبس لوديش تشامس اسملي دانات غاربيت سبيسيالوريج اوشلي تدا سخواسا جيرو مساليت اوساس اجلو تاخجوروس انوينتاريت ناتختار مدغس بروفيسوري كوليجي بليك سي مواماراكا كمpanie استانو مدغالي بسكويت بروجكتي ممخمربتا وكتس ممسخوربس دا لوديس مخمره بیستان هم در روز تند تا بیستان ارگوش شود خوب خالص. ای کروبات که یکوش خوش کنید تا بذار که جدی دم که دم جام دیناره. გვინდა რომ აღარ ხარისხი მაქსიმალურად მივიტანოთ მომხმარებლამდე ამისათვის მნიშვნელოვანია პროფესიულ სასწავლებლებთან ჩვენთვის უფრო ღრმა ურთიერთობა და ამ ურთიერთობის ფარგლებში ჩვენ ყველა პროფესიულ სასწავლებელში საქართველოში ვამონტაჟებთ ჩვენ ჩამოსასმელაპარეთ მომარაგებ პროდუქციით იმისთვის რომ ბარმენებმა ადრეულ ეტაპზე ან სწავლის პროცესშივე უკვე შეიძინონ პრაქტიკული უნარები იმისათ როგორ უნდა ლუდის ჩამოსმოთ და ზოგადად მომხმარებლის მომსახურება ამ ღონისძიებით რომელიც ითვალისწინებს ნატახტარის დანადგარის დაყენებასა და ლუდი ნატახტარის შემოტანას ბარმენების ჯგუფის სწავლებაში გააუმჯობესებს სწავლის ხარისხს ეს მეტად მნიშვნელოვანია ტურიზმის განვითარებისათვის რომ ჩვენ მივაწოდოთ შესაბამისად მომზადებული კადრები რომ მოხდეს მომსახურების გაუმჯობესება